ბატონებო და ქალბატონებო, ეთერშია ლაშა რამიშვილი, თუმცა თქვენ გესმით ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა აუცილებლად სულ მალე დაინახავთ ამ გადაცემის ვიზუალურ მხარეს. ჩვენ დღეს სტუმრად გვყავს არაჩვეულებრივი ადამიანი. ფანტასტიკური მომღერალი, მე ესე ვიტყოდი, ქალი ვულკანი, ქალი ენერგია, ქალი რომელმაც ზეროდან დაიწყო აბსოლუტურად და აბსოლუტურ ზენიტშია ახლა მე თუ მკითხავთ და ნამდვილად ასე ფიქრობს უმეტესობა ქართული შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებისა და არა მარტო ქართული შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებისა, ქართული ხალხიც ასე ფიქრობს. Kali Miti, Kali Legenda, Indira, Jgernaya, Rogor Akhar, Chemo Dzirpaso. Zalia, Khar, Rato, tu le tuiras, mais. Comment on va? Demi-kebab, ça va se faire. Წვალების და შრომის შედეგი მარინა მოსე კარგად გამომწვნა მე რე მიიღო და მაგარი გოგოა მარინა ძალიან ხოთა მე ისი ძალიან ისე დაუმეგობრდით და რაღაც ისე ძალიან ადამიანური ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა მუსიკალურადაც და პიროვნულადაც რა ვიცი საერთოდ აღარ მახსოვს რას მიშვებოდა მანამდე ხო მაგრამ 2010 წელი იყო ხო მაგრამ პროდუქტიული ვიყო ნამდვილად შენი პირველი სვლა აი რა შეგრძნება იყო ამ ხელა მონსტრის წინაშე, აი ამდენი ხალხის წინაშე. ისე რა გამონატრება აქ დღემდე? ხო. ძალიან დიდი. იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ფუფუნება გვქონდა საუკეთესო მომღერლებთან მუშაობის, საუკეთესო, ანუ პროფესიონალებთან გავიზარდეთ. მე ჩვენ თვითონ ვერ ვაცნობიერებდით სად ვიყავ. იმიტომ რომ ამდენი არც ვიცით, ეხა ამ გადასახედიდან რომ უყურებ, თურმე საიდან დაიწყეცა, ეს ძალიან ფუფუნებაა მე თუ მკითხავ. ხო, ფუფუნება არის, მაგრამ ბედნიერება ასევე ძალიან დიდი გამოცდილებაც არის. გამოცდილება ბაზენო მაგაზე აღარც განიხილება. ძალიან კარგია ესე ტრამპლინით რომ ავარდა შენი სახელი და შენი ენერგია რა თქმა უნდა მოიცავს არა მარტო იგივე ქუთაის და თბილისის არამედ საზღვარ გარეთ ემიგრანტების ძალიან ძალიან ბევრი გვისმეს. სამწუხარო რეალობა ის არის რომ ჩემთან ნუ აი ალბათ ეს ჩემი ნაკლია ნამდვილად ჩემი ნაკლია ჩემს პლეილისტში შენი სიმღერა შესრულებით არ არის თუმცა ლაივები იყო. კი, ოკეი, უბრალოდ მე არ მოვინდო მე რომ რაღაც შენი რეჟიმიდან გამომდინარე რომ შემეხსენებია შენთვის რომ ლაშქო რაღაცა ჩა ასე რაღაცა და ეხა როცა მოვინდომე კი მოვედი შენთან. აუცილებლად ეს ერთი და სხვა მრავალი. პირველი აბა რა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დამიჯერე ესე იქნება ზუსტად. დამიჯერე მეც ბევრი კარგი ამბები მაქვს, ეხა წინასწარ არ უნდა დავაანონსო და ძალიან კარგი. წარმატებული დედა, წარმატებული მომღერალი, წარმატებული მეუღლე, არაჩვეულებრივი პიროვნება და ეს ყველაფერი დაიწყო ერთი სიმღერით. აი ეს პირველი სიმღერა თუ შეგიძლია რომ გაიხსენო, რომელიც ჯეოსტარზე ბუმითა ესე პირველი ტური იყო მარიკო კვალიაშვილის, ქალბატონო მარიკო კვალიაშვილის სიმღერა ირემო მთასამყვირანი. როგორ შენ გამიღიმე და გამიდიმილე ცის კარა, ეს იყო ეს სიმღერა იყო და მეორე დღეს რო ავედი რუსთავიორში რეპეტიციაზე და უცებ რეკავ შემი ტელეფონი და ეს რაღაცნაირი ხმა, ესეც სახასიათო, ეს როგორ უნდა დაგავიწყდეს, ახლა პატარა გოგორო ხარ და არავინ არ ხარ გუშინ გამოჩნდეს სცენას. ეხა თუ დგახარ დაჯექი, აი ზუსტად აი ამ ინტონაციით რაღაცა ნაცნობი ხმა, მიხვდი გამიგია, სადღაც მომისმენი. სადღაც მომისმენი. სადღაც მომისმენია რაღაც ანრი ვარ ჯოხაძე თუ დგახარ დაჯექი. ეს იყო რა გარა იქედა რომ იქ რა გავიცანი ანრი აი всё. მაგარი кайფია. პირველი ნამღერიდან აი ბევრ მომღერალს არ ახასიათებს რომ იცი რა არ უყვართ რომ აღიარებენ. თუმცა ანრიმ რაღაცნაირად
ისე ჯიგოლად და ჩის ადამიანურად რო თქვა და რეკა და მითხარა ძალიან კარგი გოგო ხარ და მე ბალეშიკო გულშემატკივრობ შენ გვერდით ვარ ნიაწაკი ბალამდე და ეს ძალიან დიდი სტიმული იყო ჩემთვის რა თქმა უნდა მითუმეტეს იმისას რომ მას შეჩვევია ეს მეგობრული დამოკიდებულება კოლეგებთანაც მეგობრებთანაც და მე ზუსტად ვიცი და მესმის მისი როგორი გულშემატკივრობით უდგება ყველა მეგობარს გვერდში ჩვენი გადაცემა ზუსტად აი ამ ფორმატით მეორე კონცერტი იყო უკვე ლილი კონემსაძის სიმღერა რო ვიმღერე და ჩემი ლელა წურწუმია სიმღერა და ეს ლელა ძალიან ამაყი იყო რო ვიმღერე ლელა იმ კონცერტზე გავიცანი მაშინ მთელი ბავშვობა რო ლელა სიმღერებზე გავიზარდეთ და კონცერტებს მართავდით უცებ რო ცოცხლად ხედავ ამ ყველაფერს და ადამიანი ტაშკი კრავს და ხდება ისე რომ ამული ჩარეკავს და ლელა სოლო კონცერტზე მინდა რო ეს სიმღერა შეასრულო კუკუ რა მომივიდა ამას აღარ აქვს იქ იყო სრული შოკი ძალიან მაგარი იყო თან თან ან ეს ყველაფერი გამოცდილებასთან ერთად მე სამეგობრო შემძინა ამ ჯეოსტარმა ადამიანებთან ინდონის ურთიერთობა ჩამომიყალიბდა დღესაც რო მეკითხები დღემდე რჩევას რაღაცა ის როგორ და რა ვიცი რა გავიდა 9 წელი უკვე